საქართველოს ხელსა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსთვის, როგორც მოგეხსენებათ, მასობრივი სპორტის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია, ამიტომ ფიქრობთ, რომ ის სპორტის სახეობა, რომელიც მასობრივად შეიძლება უფრო განვითარდეს საქართველოში, ჩვენ მხრიდან ხარდაჭერილია. არის ეს მაგალითი, როგორც არის მაგიდის შოგბურთი, როგორც მოგეხსენებათ, მაგიდის შოგბურთი გვინდა ყოველ შემთხვევაში, რომ შევიტანოთ ყველა სკოლაში, ყველა რაიონში ასევე სექციები და თვითონ ფედერაციის მუშაობა სვანად აჩვენებს იმას, რომ შესაძლებელია, რომ მაგიდის შოგბურთი გახდეს უფრო მასობრივი, შესაძლებელი გახდეს, რომ ევროპულ სარბიელზე ჩვენმა სპორტსმენებმა უფრო მაღალი შედეგები მოიპოვო, ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს ჩემპიონატის ხარდაჭერაზე ჩემპიონატების ჩატარება ხელს შეუწყოს მაგიდის შოგბურთის განვითარებას საქართველოში. წლების განმავლობაში მაგიდის შოგბურთის დონე საქართველოში დავარდა, ვერ იყო კარგი, მაგრამ ბოლო წლებში ნელ-ნელა სწორდება და იმედი გვაქვს, რომ 1-2 წელიწადში უკვე რაღაცა გარკვეულ ევროპულ დონემდე ახლო მივართ. ძალიან კონკურენტიანი შეჯიბრი იყო და ძალიან რთული მოწინააღმდეგები იყვნენ. ფურსებში ტარდებოდა შეჯიბრება. ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება იყო. წყვილებში პირველი ადგილი დავიკავეთ და რა ვიცი, წარმატებით დამთავრდა ყველაფერი.